მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ გავაანალიზებთ თუ რა დასკვნები შეიძლება გამოიტანოს მორწმუნე საზოგადოებამ უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე. პასტოროზა ამ საშინელმა ომმა უკრაინაში გაანადგურა ტაძრები. ათასამდე მხოლოდ ევანგელური ეკლესია დაინგრა, ან დაიხურა. სასულიერო პირები, პასტორები და მათი ოჯახები ემსხვერპლა რუსულ რაკეტას ან ტყვიას. მიუხედავად ასეთი შედეგებისა, რუსეთის საკვანძო სასულიერო პირები არ იმჩნევენ, თუ რაიმე განსაკუთრებული როლი აკისრიათ ამ აგრესიის შესაჩერებლად. ამ ყველაფერმა კი გამოიწვია ის, რომ უკიდურესად დაუპირისპირდა ერთმანეთს რუსეთისა და უკრაინის მართლმადიდებლური თუ ევანგელური ეკლესიის სასულიერო პირები. ჩემი კითხვა ასეთია. როგორ მოხდა, რომ ღმერთის სულით აღსავსე პატივდებული ეპისკოპოსები თუ მოძღვარნი რუსეთში გადამწყვეტ მომენტში არასრულ მხარეს დადგნენ? ასევე ლეგიტიმურია კითხვა, რამდენად მდგრადია საქართველოში მყოფი მათი მოკავშირე თუ ერთმორწმუნე სასულიერო პირები მსგავსი გამოწვევების მიმართ. ჩვენ ვხედავთ, რომ საქართველოში ვერბალური მხარდაჭერის მიღმა ისევ ძველებური წესით ჩამოდიან ის რუსი მსახურები და პასტორები, რომელთაც არავითარი პროტესტი საჯაროდ არ გამოუხატავთ ომის წინააღმდეგ. აქაც უხვად უმასპინძლდებიან და კმაყოფილებს უშვებენ უკან მოსკოვში. მოდით ვთქვათ, თუ რა სითხოს ომის დაწყების პირველი დღეებიდანვე უკრაინელი ეპისკოპოსები თუ პასტორები რუსი ერთმორწმუნე კოლეგებისგან. ერთ მარტივ მოცემულობას: ღიად, საჯაროდ დაგმონ ომი და მოუწოდონ პუტინს შეწყვიტოს აგრესია. მეც არაფერს. რას ისმენენ პასუხად? ჩვენ პოლიტიკაში არ ვერევით, ყველაფერი ღმერთის ნებაა, უნდა დავემორჩილოთ არსებულ ხელისუფლებას. ყველა ხელისუფლება ღმერთისაგანა, ჩვენ არავის მხარეზე არ ვართ და ასე შემდეგ. როგორც უკრაინელები ამბობენ, თუ დღეს არავის მხარეზე არ ხარ, გასაგებია ვის მხარეზე ხარო. რა თქმა უნდა, როგორც აღნიშნე, არიან ერთეული მოძღვრები, რომლებიც გაბედულად და უშიშრად გამოვიდნენ ამ ომის წინააღმდეგ. ამის გამო მოხდა ის, რაც მოხდა. თუ ომამდე რუსი და უკრაინელი ერთმორწმუნე საზოგადოება მეტნაკლებად ამაყობდნენ ძმობითა და კავშირებით, დღეს, როდესაც პოლიტიკური ქარიშხალი ეკვეთა ამერთობას, სახლი ვერ დადგა. როგორც უკვე აღნიშნე, ომის დაწყებიდან 6 თვის განმავლობაში რუსეთის ეკლესიები არ იმჩნევდნენ, თუ რაიმე განსაკუთრებული ხდებოდა მათ სამეზობლოში. ახლა, როდესაც გამოცხადდა მობილიზება, უცებ ყველა სასულიერო პირი გამოფხიზლდა და სოციალური ქსელები გადაიჭედა მსჯელობებით და ქადაგებებით, უნდა დაემორჩილონ თუ არა არსებულ ხელისუფლებას, უნდა დაიცვან სამშობლო თუ 10 წლით ჩაჯდნენ ციხეში. მობილიზაციამ ეპისკოპოსები ცუ დღეში ჩააგდო, რადგან თუ აქამდე ამბობდნენ პოლიტიკაში არ ვერევით და ამიტომ არ ვინტერესდებით ვინ ვის კლავსო, ახლა პოლიტიკამ თვითონ მიუკაკუნა მათ კარზე და მათ შვილებს, ძმებს, ბრელს მიაჩეჩებენ ავტომატს და იძულებულს გახდიან ჩარიონ პოლიტიკაში. მოდით ახლა უპასუხოთ შენს პირველ კითხვას და გავაანალიზოთ, თუ რატომ აღმოჩნდა, რომ რუსეთის ეკლესიების საკვანძო სტაჟიანმა ხელმძღვანელებმა ვერ გაბედეს უკრაინელი თანამოძმეთათვის არათუ თავის დადება, არამედ ხმის ამოღებაც კი კრემლის პროპაგანდის საპირწონედ. საქმე ის გახლავთ, რომ ისეთ ქვეყნებში, როგორიცაა რუსეთი, სადაც ერთი პიროვნება და მასთან დაახლოებული გუნდი აკონტროლებს ყველას და ყველაფერს, ძალაუფლების შენარჩუნების მიზნით მთავრობა აფუძნებს რელიგიურ ორგანიზაციებთან ურთიერთობის სტრუქტურას, რომელიც რეალურად არის სახელმწიფო უშიშროების ქვედანაყოფი. რუსეთში მსგავსი ორგანიზაცია ფუნქციონირებს პრეზიდენტ პუტინთან და მას ჰქვია რელიგიურ ორგანიზაციებთან ურთიერთობის საბჭო. ეს ორგანიზაცია მუშაობს საბჭოური მეთოდით. კერძოდ, ის სასულიერო პირებს აყალიბებს ისეთ სუბიექტებად, რომლებიც კრიზისულ სიტუაციებში იმოქმედებენ სახელმწიფოს მიერ დადგენილი დღის წესრიგით.
რუსეთში ამ ორგანიზაციამ თითქმის უშეცდომოდ იმუშავა წლების განმავლობაში რუს სასულიერო პირებზე და უკრაინასთან ომის დროს დადო ის შედეგი, რაც ვიხილეთ. Ეს არის კარგად დახვეწილი, ეგრეთ წოდებული შოლტისა და ორცხობილას მეთოდი, რომლის ზეგავლენის ქვეშ ექცევა უმეტესი მოძღვარი, პასტორი თუ ეპისკოპოსი. Მოდით უფრო ღრმად გავაანალიზოთ, როგორია სასულიერო ელიტასთან ურთიერთობის ეს საბჭოური მეთოდი. Საქმე ის გახლავთ, რომ საბჭოთა კავშირში კომუნისტებს დაფუძნებული ჰქონდათ სახელმწიფო ორგანო, რელიგიურ საქმეთა საბჭო, რომელსაც ხელი უნდა შეეწყო საბჭოეთში რწმენის თავისუფლების დამკვიდრებისათვის, მაგრამ რეალურად ეს იყო კაგების ქვედანაყოფი, რომელსაც მიცემული ჰქონდა დავალება დახვეწილად დაემეგობრებინათ ეპისკოპოსები თუ ხუცესები, მათგან მიეღოთ შიდა საეკლესიო სამზარეულოს ინფორმაცია, რათა შემდგომ ისინი მარტივად ემართათ თავისი პოლიტიკური დღის წესრიგით. არამცირედმა ეპისკოპოსმა საბჭოთა კავშირში იგრძნო საშიშროება, არ დაემორჩილნენ თავრობის მიერ დადგენილ შეზღუდვებს, არ მონაწილეობდნენ რელიგიის საქმეთა საბჭოს მიერ დაგეგმილ პროექტებში, ანგარის არ აბარებდნენ მას და შვილებს არ ზრდიდნენ გაბატონებული იდეოლოგიის სულისკვეთებით. Არც წითელ არმიაში მსახურობდნენ, რადგან თვლიდნენ, რომ ის საოკუპაციო ომებს აწარმოებდა. 1966 წელს დიდი საპროტესტო მიტინგიც კი მოაწყვეს კომპარტიის შენობის წინ მოსკოვში, რომელიც ჯარის გამოყენებით სასტიკად იქნა დაშლილი. შესაბამისად, ასეთი სასულიერო პირები იყვნენ გარიყულნი და დევნილნი. შეკერილი საქმეებით ართმევდნენ სამლოცველო სახლებს, უგრძალავდნენ შეკრებებს, მათზე იღებდნენ პროპაგანდისტულ ფილმებს, ავრცელებდნენ ჭორებს, თითქოს საეკლესიო ქონებას ითვისებდნენ, აპატიმრებდნენ და ასახლებდნენ. ისინი არარეგისტრირებული ეკლესიის ეპისკოპოსების სახელით არიან ცნობილი. თუმცა უმეტესობა სასულიერო პირთაგან გულწრფელად დათანხმდა რელიგიის საქმეთა საბჭოსთან თანამშრომლობას და მეგობრობას. Ამაში ცუდი ვერაფერი დაინახეს. პირიქით, ბევრმა სარგებელიც კი ნახა. ისინიც ირიბად უკმებდნენ არსებულ პარტიას და ინტეგრირებულნი იყვნენ კომუნიზმის ნათელი მომავლის შენებაში. ეკლესიის ისტორიაში ეს ეპისკოპოსები რეგისტრირებული ეკლესიების ხელმძღვანელებად არიან ცნობილი. ასე რომ საბჭოთა კავშირში პარალელურ რეჟიმში ერთსა და იმავე აღმსარებლობის ორი ტიპის ეკლესია არსებობდა. რეგისტრირებული, რომელსაც დასავლეთისათვის საჩვენებელ ეკლესიასაც უწოდებდნენ, და არარეგისტრირებული, რომელსაც ჩაკეტილ, დევნილ, მაგრამ გაუტეხელ ეკლესიასაც უწოდებდნენ. ეს არის კლასიკა. ისრაელიანები გამუდმებით საყვედურობდნენ მოსეს, რას გამოგვიყვანე ეგვიპტიდან და რად მოგვიყვანე ამ ხრიოკ უდაბნოშიო. ისინი ვერაფრით ვერ მიხვდნენ, რატომ სჯობდა უდაბნოს ერთფეროვანი მანა ეგვიპტის მუქთა თევს, კიტრებს, ნესვებს, პრასსა და ნიორს. იესოს თანამედროვე საზოგადოება ვერაფრით ვერ ხვდებოდა, რა უნდოდა იესოს. რა დაკვლევინებდა თავს პილატეს, მაშინ როდესაც შეეძლო შერწყმოდა მის თაობაში საათივით აწყობილ ეროვნულ რელიგიას, მამაპაპური ტრადიციებითა და პატივდებული მღვდელმთავრებით. მცირედი თუ ხვდებოდა, რატომ ჩათვალა პავლე მოციქულმა წაგებად ის, რაც ყველა სასულიერო პირისათვის მოგებად ითვლებოდა მის თაობაში. ერთი და იგივე მოვლენა ზოგისთვის პრაგმატიზმი და ოქროს შუალედია, ზოგისთვის საკუთარ სინდისთან კომპრომისი. ასეა დღესაც. რუსეთში სასულიერო პირთა ჩამოყალიბების პროცესში საბჭოური სისტემა სრულ მოქმედებაშია. ყველამ ვიცით, რომ მარიუპოლი მიწასთანაა გასწორებული და შესაბამისად ყველა ეკლესიის შენობა დანგრეულია. ამჟამად ეს ქალაქი რუსეთის მიერაა კონტროლირებადი. ახლა
რუსეთი სასულიერო პირებმა დაიწყეს მარიუპოლში საქადაგებლად ციარული, სამლოცველო სახლების აღდგენა და სთავაზობენ იქაურ მრევლს მათ იურისდიქციაში შესვლას. Უკრაინელმა ეპისკოპოსებმა ამაზე პროტესტი გამოთქვეს და უთხრეს, რომ ისინი არღვევდნენ სახელმწიფო საზღვარს და ეხმარებოდნენ პუტინს ანექსიაში. Რა მიიღეს პასუხად? Ჩვენ ღმერთის სიტყვას ვავრცელებ და პოლიტიკაში არ ვერევით. Გასაგებია, რომ რეალურად ეს მისიონერები სახარების მუხლებაფარებულნი კრემლის პოლიტიკურ დავალებას ასრულებენ. Უფალი მოძღვრავს ეკლესიის თითოეულ წევრს. Იყავით გონიერნი, ვითარცა გველნი და უმანკონი, ვითარცა მტრედნი. Ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან დაკვირვებულნი. სასულიერო პირის სამთავრობო სტრუქტურებთან მეგობრობა და გარკვეული სიკეთეების მიღება მიმზიდველად ჩანს მოკლევადიან პერსპექტივაში. Მაგრამ თუ სხვადასხვა მიზეზით სიმართლის თქმა შეწყვეთ, საბოლოოდ ეს გამოიწვევს ომს, ბავშვების დახოცვას და გაუპატიურებებს იმას, რაც გააკეთა უკრაინაში შეჭრილმა რუსეთის ეკლესიების მრევლმა. Ეხლა დროა უპასუხოთ შენს მეორე კითხვას და შევეხოთ საქართველოს. დამოუკიდებელ საქართველოში სახელმწიფო ისევ იყენებს იდეოლოგიურ იარაღს საკუთარი პოლიტიკური მიზნების მისაღწევად. Თუ საბჭოეთის დროს ეს იყო კომუნიზმის იდეა, ახლა სახელმწიფო ერთ-ერთი რელიგიური ინსტიტუციის სასულიერო ელიტის ჰეგემონიის სამსახურშია ჩამდგარი მათი მხრიდან ხარდაჭერის იმედით. ასეთ მოცემულობაში ჩვენ არ უნდა ვიყოთ გულუბრყვილონი და უნდა ვიცოდეთ, რომ სახელმწიფოს მხრიდან რელიგიურ გაერთიანებებთან ურთიერთობის საბჭოური სისტემა არსად წასულა. ეს მიდგომა იმდენად დახვეწილი და მომხიბვლელია, რომ დღეს მრავალი ეპისკოპოსი თუ მოძღვარი სხვადასხვა მიმზიდველი პროექტებით ისე შეიძლება ჩადგეს საკუთარი რწმენის თავისუფლების შეზღუდვის მარათონში, რომ ვერც კი აღიქვას ეს. დასკვნის სახით მინდა ვთქვა, რომ იოანეს გამოცხადების წიგნის თანახმად უმეტესი თეოლოგი თანხმდება, რომ შვიდი ეკლესიიდან ორი, ლაოდეკიის და ფილადელფიის ეკლესიები არიან ბოლო დროის ეკლესიები, რომლებიც ერთდროულად პარალელურ რეჟიმში იმოღვაწებენ დედამიწაზე. ფილადელფიის ეკლესია იქნება ატაცებული, ხოლო ლაოდეკიის ეკლესია გაივლის დიდ ჭირს. ეს არის უხილავი ეკლესიები, შედგენილი სხვადასხვა დენომინაციაში მყოფ ზეციდან შობილ მორწმუნეთაგან. პოლიტიკური ფიგურა ანტიქრისტე თავისი სრული მართველობის წინა პერიოდში შეეცდება რჩეულნიც კი აცდუნოს და შექმნას ერთიანი და მორჩილი, საჩვენებლად ლამაზი მორწმუნეთა კავშირი თუ ალიანსი, რომელიც სწორედ ლაოდეკიის ეკლესია იქნება. ამიტომ თითოეული უნდა დაუკვირდეს, არ აღმოჩნდეს ამ ნელთბილი და საბედისწერო რელიგიური ორგანიზაციის ნაწილი. Მადლობა პასტორ ზალ ამ ისტორიული პარალელებისთვის. მართალია, თანამედროვე ქრისტიანული სამყარო სავსეა ქადაგებლებით, სემინარებით, კონფერენციებით, ლამაზი ტაძრებით, მაგრამ რისი ძლიერი ნაკლებობაც გვაქვს, ეს არის გმირები. სასულიერო პირები მართალის სიტყვით, გაბედულნი, უკომპრომისონი და უშიშარნი. ახლა კი დაგემშვიდობებით მეგობრებო. კომენტარებში განთავსებულია პასტორ ზაალის მემართვა რუსეთის ეპისკოპოსებისადმი, რომელიც გაგზავნილ იქნა რუსეთ-უკრაინის ომის დაწყებისთანავე. არ დაგავიწყეთ ჩვენი Facebook გვერდის და YouTube არხის გამოწერა. დაგვილაიქეთ და დაწერეთ კომენტარი, რათა ბევრმა ნახოს ეს ვიდეო დასამოწყვრად და გასამხნევებლად. მომავალ შეხვედრამდე. კურთხეულ დღეებს გისურვებთ.